თბილისის მერის თანამშრომლობის დაკავებასთან დაკავშირებით განცხადება დღეს გიგი უგულაუმაც გააკეთა. მის შეფასებით ქვეყანაში პოლიტიკური დევნა მიმდინარეობს, რაც საერთაშორისო დამკვირვებლებისა და არასამთავრობო ორგანიზაციების ყურადღებას იქცევს და ქვეყანას პრობლემას უქმნის. საერთაშორისო დამკვირვებლები იქნებიან, საერთაშორისო წარმომადგენლები იქნებიან, იქნებიან ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციები. ყველა ერთმანეთს ამბობს, რომ დარღვევით, ადამიანის უფლებების შელახვით ხორციელდება ეს ყველაფერი. საპირისპირო სამტკიცებს მარტო ჯიუტად ღარიბაშვილი, რომელმაც დაგეგმა და ივანიშვილის წინაშე პასუხისმგებელია ამ საკითხზე. საპირისპირო ამტკიცებს მხოლოდ ხადური, რომელიც ფორმალურად არის პასუხისმგებელი ამ საკითხებზე და რეალურად არა, მაგრამ ბოდიში და გაправება უწევს. საპირისპირო სამტკიცებს ყველა დანარჩენი ქვეშევდება.